Amiran. Amiran. Როგორ ხარ? აჰა, კარგი. კარგი. როგორცა შემომიშვებ. ვფიქრობდი რა საჩხარი წამომეღო და ეგეთი რაღაც ვიფიქრე ის არის რა. ფიტნეს ტრეკერია და გაგიზომავს რაღაც ირბილს და გულის ცემას და რაღაცაებს და ეგრე. თავისი ეგზენი როგორ საკუთარ სახლში. ხო, გამარჯობა. აი ჩემი ბებია ჩემი, დედა ჩემი, თამარი და ერეკლე. შვენიერ. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. დღეს ამირანთან გავატარებ, თქვენ სამირანთან ერთ დღეს და ჩვენს ამბასადორთან და როგორ იმგზავრეთ, როგორ ჩამოხვედით? კარგად, მაგრამ აი იმის გვეშინოდა რომ წვიმა იქნება, არ იქნება, იმიტომ რომ ზოგჯერ წვიმდა, ზოგჯერ არ წვიმდა და მაგაზე უნდა მეთქვა ზუსტად რომ ხوار ერთი ადგილი რომ მითხარი ძალიან ალმაზია, იქ ხوار წავიდეთ ეგრევე. და თუ გაგვიწვიმდა, მე ისევ სახლში შევაფაროთ თავი რა. კი ბატონო. და შენ პირდი ცხენებს კიდე. ყველაფერი მზად არის, ცხენები მზად არიან და აი იმ კადრებს გადავიღებთ და მე შევჭამთ რა. ცოტას მოვით. ცოტა მოვით. კარგი. აკეთ მოატრიალე და მოარტყი. როდის იჯექი ცხენზე პირველად, რამდენ სიყავი? ალბათ 5 წლის ვიყავი ჩემი მეზობელი რომ სვავდა რა უკან რა. და უკვე ალბათ 8-9 წლის როცა მარტო შევძელი უკვე დაждობა. აქ დაიბადე ხო? კი, სოფელში დაიბადე, აქ გავიზარდე 12 წლამდე აქ დავდიოდი სკოლაში რა. პატარა იყავი ძალიან ხო? პირველად რო იჩ ოფიციალური ჩხუბი ქონდა. ოფიციალური ბრძოლა მქონდა 15 წლის ასაკში, როცა არ შეიძლებოდა პროფესიონალური ბრძოლის ჩატარება, მაგრამ ეგრე გამოვიდა რომ 15 წლის ასაკში დავიწყე პროფესიონალური კარიერა. სულ ჩატარებული მაქვს 18 ბრძოლა, აქედან 15 გამარჯვება და 3 მარცხი და მესამე მარცხი ისა რომელიც მხარია მომივარდა, მაგრამ მარცხია რა. მანდ მხარი რომ მომივარდა ისო ხო UFC-ში გადასასვლელი? კი, UFC-ში გადასასვლელი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ბრძოლა იყო ჩემს ხოვრებაში, რაც უეჭალი მოიგებდი? UFC-ის კარი უნდა შემეღო და ორივე ჯერ ტრამვების გამო ვერ მოახერხეს და ხო, მაგრამ შეიაღებ მალე. ხო, აუცილებლად, აუცილებლად სულ რამოდენიმე ნაბიჯი დარჩა რა. იყო ისეთი მომენტები და ისეთი ბრძოლები რა, ისეთი მოწინააღმდეგებთან, როცა ფიქრობდი რომ ჩემზე მაღალი დონის მებრძოლები იყვნენ, მაგრამ ქართული ჟინის და აი ვაჟკაცობის ასე რომ ვთქვათ, იმ ქართული ვაჟკაცობისაც მოკლედ აი მაგის ხარჯზე უნდა მომეგო ის ბრძოლები და მართლაც ამის ხარჯზე მეგონია რომ გრძნობენ თან. კი ბატონო, გრძნობენ. კი, ჩემ მოწინააღმდეგეს როგორც წინ მიდგას, გრძნობ ჩემი ეშინია თუ არ ეშინია რა. ეხლა უნდა მეკითხა ეგ შენთვის. არ ქონია არასდროს მომენტი რომ აი თითქოს მანამდე თქვენი გამოცდილების მიხედვით, ბრძოლების მიხედვით, სტატისტიკის მიხედვით შენზე ძლიერთან გიჩხუბია ხო, რა თქმა უნდა და არ ქონია ეგ შიშის მომენტი? ჩემი აზრით ის შიშის მომენტი, რასაც მე ჩემი მოწინააღმდეგებისას გრძნობდი, ეგეთი შიშის მომენტი რომ მე მქონდეს, ბრძოლას საერთოდ ვერ შევძლებ რა. ო, ადრე მითხარი ეგეთ რაღაც. ხო, ანუ თავში შეუში ის რომ გეშინია რაღაცის, ანუ შენი მოწინააღმდეგის გეშინია, მაგრამ რაღაცის გეშინია ხო? ან ხელი მოხვდება, ან ჭიდაობაში წაგიყვანს და დაგახჭობს, ან ზოგადად მარცხის გეშინია რა. აი ეს შიში ემოციურად ძალიან აჩუ გბლოკავს ასე რომ ვთქვა და ვერ შეძლებ შენ რომ უბრალოდ გამოხვიდე და შენი თავის 50% მაინც იყო რა. ჩემები აქ ცხოვრობენ, დედა ჩემი, мама ჩემი, ჩემი ძმა, ბებია ჩემი, ყველანი აქ არიან, ჩემი საძმა კაცო აქედან არის, ჩემი განათესაო დეიდაშვილები, აი ყველანი აქ არიან. ბუნება ძალიან მიყვარს, ეს სოფელი ძალიან მიყვარს, რა თქმა უნდა, აქ დავიბადე, აქ გავიზარდე, ნადირობა მიყვარს და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, როდესაც გამომნახავ დასასვენებლად დროს, არ ფიქრობ სხვაგან წასვლას, პირველ რიგში აქ მომდივარ რა. ცელი ინტერვიუ არ მქონია ესე არავისთან რა და პირველად ესეთ გარემოში ან რაღაც ცოტა ჩემთვის ექსტრემალური ექსტრემალური სიტუაციაში მოგიწია ეს ინტერვიუ და კაია. ამირან, ის რაზე მინდა გითხრა, ან კი დიდი არ ხარ ჯერ 25 წლის ხარ და ყველაფერი წინ გაქვს, მაგრამ ყოველი დღე რაღაცნაირად თითქოს ის არის დაკვეთილია ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში და კი არა, შეიძლება სიტყვა და წუთი იყოს და აი თუ შეგიძლია ახლა რომ რაღაცნაირად მოაბილიზო შენი გონება და გაიხსენო აი ყველაზე დიდი დაკვეთილი დავარქვათ. რისნაირად რაღაცაები შეიძლება გადააფასე უფრო რაღაცებს დაფიქრ რაღაც დრო დაგჭირდა რომ შეიძლება ახალი რაღაც რეალობიდან თუ
ფორმაციიდან ახალ რაღაცაზე გადასულიყავი, ან ახალ ეტაპზე, ან შეიძლება იგივე ეტაპზე ვიყავ სხვა ოთახში. ჩემი ცხოვრებისეულ გაკვეთილებად ალბათ ზოგადად ვისაუბრებ. არ მინდა კონკრეტულ რაღაცებს შევეხო, მაგრამ ზოგადად ვიტყვი, რომ ცხოვრებისეულ გაკვეთილებიდან ვიღებდი ხოლმე იმ შეცდომებიდან, იმ ჩემს მიერ დაშვებულ შეცდომებიდან, რომელიც მე ასე ვთქვათ, წინ დამხვდა და ცხვირში მომხვდა რა. მაგრამ ხდებოდა ყოველთვის, რომ ჩემ თავს მე ჩემით უთითებდი იმას, რომ ეს იყო შეცდომა, ამის გამო მოგივიდა ეს და ამის შემდეგ ისევ ახალ გზას ვადგებოდი, იმ გზას, რასაც ჩემ ანუ დასკვნას გამოვიტანდი, რომ ეს იყო სწორი გზა და ამას მიყვებოდა, ანუ ამას რატო ვიძახი, იცი? ყოველთვის მარტო მიწევდა ამ ყველაფერთან ჭიდილი, ასე რომ ვთქვათ რა. თუ რაღაც გზაზე მივდიოდი, მივდიოდი ნებისმიერი თემიდან გამომდინარე მარტო და მარტო მიწევდა იმ რაღაცა გარკვეული შეცდომების დაშვება, იმ შეცდომების მე საკუთარ თავზე აღება და ამ დაშვებული შეცდომებით აი კონკრეტულ ცოველ მოვიყვან ვერაფერს, მაგრამ აი ბევრი დაშვებული შეცდომებით შეცდომები გამოვიყენე მე ჩემი ცხოვრების გაკვეთილად, რომ ბევრი რაღაცა ასე არ იყო სწორი, ასე იყო სწორი, ასე იყო სწორი, ასე იყო სწორი და ამ ყველაფრიდან გამომდინარე ძალიან დიდი გამოცდილება დავაგროვე. გამარჯობა. ამირანთან ვარ სტუბრად. მე გვარელი ვარ. გოგოლაძე ამირანი ვარ, გოგოლაძე ამირანი შვილიშვილი. აი მერც ორგანიზაციაში ყველაზე სწრაფი ნოკაუტი იყო 13-14 წამი და მე მოახერხე 10 წამში მე ბრძოლის ჩემი მოწინააღმდეგის დამარცხება და ეს 10 წამი იყო. ანუ განაისრო ჩემი მოწინააღმდეგე დაუშვათ არ იყო ჩემი დონის და ეგრე დავამარცხე, უბრალოდ ეგრე გამოვიდა, არც ვაპირებდი მე რომ შევიდეთ 10 წამში და დავამთავრო ბრძოლა, უბრალოდ ოდესაც შედიხარ ოქტაგონზე, იქ გრძნობ, შენ რა უნდა გააკეთო, შენი ორგანიზმი კარნახობს და მე ვიგრძენი ის, რომ აი ეხა შემიძლია ამ ბრძოლის დამთავრება 10 წამში, ანუ 10 წამი არა, სწრაფად დამთავრება და დავამთავრე, ასე რომ ვთქვათ, ძალიან მარტივად და მაგის მე ხო არ შეგარქვეს ქართველი სნაიპერი. აი ზოგადად შენი ძლიერი მუშტის გამო და იმ ზუსტად მაგის გამო იმ ძლიერი მუშტების და სწრაფი ფინიშების გამო რა, ანუ ეგ ერთმანეთში მაგ კომბინაციამ განაპირობა ჩემი სახეთი რა. ძალიან კარგი. წავედით ახლა და წავედით, თორე ძალიან აგვიწვიმდა. შენ თან გავაგრძელო. რა ქვია? ტაისონ ალი. ლო. ამას ტაისონა. მოიცა ბიგლის და რაღაც ნაჯვარები არის, ა? ის ბიგლი და ეს ტონკაა და ეს არლეკინია. ლო. ტაისონი და ალი. აჰა. მებრძოლების სახელები და არ ქვი? რუსთავში რო ნახე პირველად MMA-ის მებრძოლები, რაღაც მე დაინტერესდი ამ სპორტით, რაღაც დაიწყე ალბათ სერჩვაც, რაღაც ცნობილი მებრძოლების ნახვა. ვინ გახსენდება, რომ აი ყველაზე მეტად მოგხიბლა რა ამისმა ჩხუბმა რაღაც. პირველ რიგში ჩემი ცნობიერება იმიტომ ამაღლდა რუსთავში, რომ უკვე სოფლიდან წავედი, იქ ინტერნეტთან წტომა იყო, კომპიუტერი, YouTube-ზე შემეძლო მებრძოლების ნახვა და სხვათა შორის პირველი ჩემი MMA-ის მებრძოლი იყო, ვინც ნახე, ფიოდორ ემელიანენკო. ლეგენდარული მებრძოლია, რა თქმა უნდა, ყველა იცნობს, მაშინ არ ვიცოდი ის და ლეგენდარული მებრძოლი იყო, რა იყო, უბრალოდ ნახე მისი ბრძოლები, მომეწონა და ანუ ერთ-ერთი პირველი საყვარელი მებრძოლი ჩემი და ეხლაც არის ფიოდორ ემელიანენკო და ის იყო ჩემი ასე ვთქვათ, წყარო იმის, რომ ის მძიმეწონოსანია ფიოდორ ემელიანენკო. ქართველებიდან ვიცი რომ ყველასთან მეგობრობ რაღაცა მე რაბიც ხშირად გიწერს ხოლმე კომენტარს. ყველას ამ თერთობა მაქვს თითქმის, თუ იმას მეკითხები, რომელია ჩემი საყვარელი მებრძოლი, აი მანდაც ეგრე ამოვარჩევდი მაგალითად და თან როგორ არის ისი? ყველა მებრძოლს ვცდილობ რომ ჩემ თავში გადმოვიტანო მე რა. რომ მაგალითად ეხა აი ილია თოფურიას ხელები ძალიან მომწონს მაგალითად და აი იდეალურად იქნებს ხელებს. ძალიან მომწონს მაგალითად გიგა ჭიკაჭის და ქუთათელაძის ფეხების სტილი, აი ორივე იდეალური სტილი აქვს. რომანის გრეპლინგი და პარტიაში მუშაობა და მერაბის კარდიოზე და ჭიდაობაზე ხო ზედმეტი ალაპარაკი კონტროლზე და ანუ ყველა მებრძოლის რაღაც რაღაცებს ვცდილობ ხოლმე რომ მაგალითად რაღაცებში მივბაცო და ეს ყველაფერი ძალიან მეხმარება სხვათა შორის მაგალითად ბოლო ბრძოლა ჩემს ჭიდაობას რო არავინ არ ელოდა 3 რაუნდის განმავლობაში
მთელი სამი რაუნდი ვიჭიდავდა, რაც ძალიან დიდ გამ კი ძალიან ბევრ გამძლეობას მოითხოვს, ბევრად რთულია და ძალიან კომფორტულად ვიგზენით ავი და კარგი ბრძოლას გამო. მანდ მქონდა ეგეთი მომენტი, მაგ ჩხუბს რო უყურებდი, რომ ესე მეგონა რომ შეგეძლო უფრო მალე დაგემთავრებინა რა. აი ზუსტად ეგ მომენტი მქონდა მეც რა. ანუ საკუთარ თავი გამოცადე რამდენი. აი ბრძოლად დაიწყო, ეგეთი მშვიდი ბრძოლა მე არ ჩამიტარებია, ანუ ძალიან მშვიდად ვიყავი, არ ნერვიულობდი საერთოდ და არ ვფიქრო ფინიშ ორიენტირებული არ ყოფილიო რა. უბრალოდ მინდოდა სამი რაუნდი ბრძოლა ჩამეტარებინა, საკუთარი თავის გამო იყო მომენტები, როცა მინდოდა ფინიშზე წავსულიყავი, მაგრამ რაღაცნაირად თავს ვაკონტროლებდი რა. ანუ რეალურად შენ ამბობ, რომ ეს სამი ფერი წაიყვანე ისე როგორც გიგდა, როცა მოგინდა დაასრულე, ხო? სამი რაუნდი მინდოდა ეს ბრძოლა საკუთარი თავი გამოვცადე. ასეთი რაღაცა ბევრჯერ მითქვამს და ბევრჯერ მინდოდა რომ ყოფილიყო ეგრე, რომ სამი რაუნდი ბრძოლა ჩამეტარებინა, მაგალითად ერთ-ერთი ბრძოლის დროს ირანელ მებრძოლთან მქონდა ბრძოლა და ანუ ბრძოლის წინაც ეგ ვთქვი, რომ მინდა რომ სამი რაუნდი ვიჩხუბო და ჭიდაობა დავიწყე იმ მოწინააღმდეგე ეგესთან, რომ მინდოდა უფრო გაწელილიყო, უფრო მეტი ძალა დამეხარჯა, ძალა და ენერგია დამეხარჯა, მაგრამ არ გამოვიდა, ანუ ვერ გაძლო მოწინააღმდეგემ, უფრო მალე დამთავრდა, მაგრამ ამ მოწინააღმდეგემ როგორც დგომში ისე პარტიაში კარგად გამიძლო, ასე რომ ვთქვათ, და ჩემი თავი დაუტესტე მაქსიმალურად, რომ ვიცი ნებისმიერ მებრძოლთან 3 და 5 რაუნდის გამართვა შემიძლია უპრობლემოდ. ერთ-ერთი გამორჩეული ბრძოლა იყო შენი ის ჩინეთში. კი, 64 მებრძოლი. 64 წვილი იყო, ანუ ნოკაუტი იყო ბევრი, მაგრამ ჩემი იყო მანდაც ყველაზე სტრაფი. თან მოტეხილი ხელის მოვიგე ბრძოლა, ცალი ხელი ფაქტიურად 54 წამში დავასრულე და სხვათა შორის პირველი ჩემი ნოკაუტი იყო MMA-ში. და რატომ იღე გადაწყვეტილება რომ მოტეხილი ხელით? აი თუნდაც ხა თავიდან რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ჩვენ დასრულ შეცდომებზე და შეულ შეცდომებზე, რას ვცდილობ რომ შეცდომა, რის გაგაკეთებინა. ხო, ნახე, საბოლოოდ ხო არ აღმოჩნდა ეს შეცდომა. აი, ყურე არ აღმოჩნდა, იმიტომ რომ რისკი გამართლა. მაგრამ ამის ხარჯზე, ანუ ვინც გვისმევს ხა მომავალი თაობა, იმას ვერ ვეტყვი რომ შენ მოტეხი ხელითად ექი და შეიძლება უბრალოდ ამ ხელზე რომ შემხებოდა, ხელი უბრალოდ რომ მოეკიდებინა, მოეკიდა და ცოტა ძალა და მეგზნო აქ მომკიდა და მომიჭირა, ასე რომ ვთქვათ, ანუ ისეთ ტკივილი მექნებოდა ბრძოლას ვერ გავაგზელებდი რა. და არიცოდა იმან? არავინ არიცოდა რომ ხელი მქონდა მოტეხილი ჩემი ტრენერის გარდა. და როდის რამდენი ხნის მოტეხილი ქონდა? მოტეხილი მქონდა 7 დღის. გაფრენამდე რამოდენიმე დღით ადრე მოვიტეხე. სადღაც 3 დღე ზუსტად არ მახსოვს, 3 შეიძლება 2 დღე ან 4 დღე. მე დო თაბაშირი ზედ და მე უკვე წასვლის დროს მოვიხსენე, იმიტომ რომ ფედერაციის პრეზიდენტს რო ენახა ის რომ მე ხელი მოტეხილი მაქვს და ბრძოლას ვაპირებ, არავინ არ გამიშვებდა რა. ეხა ჩვენ გამოვარჩიეთ რამდენიმე ისეთ მნიშვნელოვან და საინტერესო შენ ჩხუბზევისაუბრად და ყველაზე დიდ გამარჯვებად რომელს მიიჩნევ მაინც, რომ აი ყველაზე მეტად მაშინ ესე ვთქვათ გაგისწორდა რა მოგება. ზოგადად ძალიან ბევრ ეგრე შემიძლია ბევრ ბრძოლაზე ვთქვა, იქიდან გამომდინარე რომ ყოველას რაღაცა მოყვა, მაგრამ გამარჯვებაზე არა, ბრძოლაზე ვიტყვი, რამაც იმოქმედა. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ჩემი ჩატარებული ბრძოლა ლასვეგასში, როცა მე ხელი ამომივარდა. რატო იყო მნიშვნელოვანი? ჩემ თავს მე დაუმტკიცე ის, რომ აი შენ ამირან გოგოლაძე, რომელსაც დაიწყო ბორჯომის რაიონის სოფელი დგვარიდან, აქედან დაიწყო ოცნება, შენ ის შეძელი რომ უბრალოდ UFC-ს დარბაზში ჩახვედი და ბრძოლა ჩაატარე. ეს იყო ჩემთვის, ანუ ოცნებაში ვერ წარმოვიდგენი, მაგრამ ეს ყველაფერი რეალობად ვარ ცი. და უიღბლობა რო ვარ თან შეიძლება. კი, რომ არა ეგ უიღბლობა, დარწმუნებული ვარ ჩემი მოწინააღმდეგე მას კარგად იცის ეს ყველაფერი. მე ხა UFC-ში მექნებოდა რამოდენიმე ბრძოლა ჩატარებული, მაგრამ ეს არ ჰქონდა შანს თავიდან შესთავაზებდი ბრძოლას. რა თქმა უნდა, არც კი დაფიქრდებოდი მაგას. ნეტამ ასეთი მოწინააღმდეგე შემოხვდეს ყველა ბრძოლა, ანუ მასეთი გვრიანები არა, მასეთი დონის ხო. მესმის. ყავს 9 თვის ხდება, ხო? 10. 10 თვის შვილი და შენ არჩევანზე რო იყო. დამოკიდებული რა. და მხოლოდ ეს ფაითერობა რო ავიღოთ მებრძოლეობა, გირჩევნია თუ არა რომ მებრძოლი იყოს? არის ის მომენტი ჯერ რომ არ მინდა დაუშვას პირველი მაგას, კარგი იყო. პირველი ვიტყვი მაგას რომ არ მინდა რომ სპორტსმენი იყოს, იმიტომ რომ
ვიცი რა ტრამვებთან არის დაკავშირებული. ზოგადად სპორტსმენი? კონკრეტულად ესპორტი. ანუ ჩემ სპორტზე ვილაპარაკე პირველ რიგში, მაგრამ ისე ზოგადად მინდა რომ სპორტული, ანუ შეიძლება ჩემს სპორტს მოვიდეს დარბაზში და ანუ რაღაც ასაკში მეც ვავარჯიშო, მაგრამ ისე რომ პროფესიონალურად გაყვესთან ყველაფერს, ეგ არ მინდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტრამვებთან არის დაკავშირებული, ძალიან ბევრი ხდება. მოკლედ არის სისასტიკი, ასე რომ ვთქვათ, ფსიქოლოგიურად ძლიერი ადამიანი უნდა იყო, იმიტომ რომ უნდა უყურო იმას, რომ ვიღაცა ვიღაც როგორ არ ნოკაუტებს, შენ როგორ არ ნოკაუტებს ვიღაცას, მე ეს ყველაფერი ისე უნდა და ანუ ძნელია ძალიან რა, აი ძალიან სასტიკი საქმეს აკეთებ, ასე რომ ვთქვათ, და ძალიან სასტიკი საქმით შოულო ფულს. ისე ზოგადად მინდა რომ სპორტსმენი იყოს, დაუშვათ სხვა განხრით, თუნდაც ფეხბურთელი, ნებისმიერი რამ ჯანმრთელი, ჯანმრთელობა რაც არის, ასე რომ ვთქვათ რა. მაგრამ მაინც ყველა სპორტში, პროფესიონალური სპორტი, რაც მოითხოვს ძალიან დიდ დატვირთვას, ჯანმრთელობა არ არის ეს ყველაფერი. ის გამარჯვების ფეხზე გადადებული ვერ საქმეა. ის გამარჯვების აი მე რასაც ვქნობ, ისაც გავიმარჯვებ და წარმოვიდგინე იმას, რომ ეხა ჩემს მაინც ნახეს, ეხა ჩემი გამარჯვების გახარებულებიან, ეს გრძნობა მინდა რომ ჩემო შულმა განიცადოს, მაგრამ ამ გზობის გზომამდე მანამ მივიდეს იმდენი რაღაცა ტანჯვა უნდა გაიაროს, მაგისთვის ძალიან მეწოდება და მივანდობ იმას, რომ თვითონ აირჩიოს თავის გზა რაც უნდა და მე ყველაფერში ხელს შევუწყო. ბოლოსკენ წავიდეთ უკვე რა, აი რიტუალიც მაინტერესებს, იმიტომ რომ აქვთ ხოლმე ზოგადად რამე სპორტსმენებს ზოგადად რა იმი, ან შენ თავთან მარტო დარჩენან რამე არ გაქვს ეგეთი არაფერი? ჩუბამდე რა. ჩუბამდე ჩემი ერთადერთი რიტუალი, ან რიტუალს ვერ დავარქმევი, არის ის რომ პირველ რიგში, როცა მივდივარ, არ უნდა დამჩეს დროშა და სულ თან უნდა ვატარო რუსჩავალ. საპატიოდ იძულო მომკვდა. რომს დაგჩეს აქ? ხო, ეგ ვერ დაგრჩება, ხო. მაგრამ ანუ დროშა უს, აი ძალიან დიდ დროს თამაშობს ჩემ ფსიქოლოგიურ განწყობისთვის და პირველ ეგ არის ალბათ რავი, რიტუალს თუ დავარქმევთ მაგას, არ ვიცი. დროშა არ უნდა დამჩეს და თან დავატარებ სასტუმროში, ჩავდივარ თუ არა პირველ რიგში დროშისთვის, კარგად ადგილს ვარჩევ და იქ ვდებ. ხატი მიმაქვს ხოლმე დრამოდენიმე სანთელი და დროშას და ხატებს ერთად ვდებ, კუთხეს მიუჩენ ლამაზად და ეს თან დავატარებ და ეგ არის ერთადერთი ჩემი რიტუალი, ასე რომ ვთქვა. მადლობა ამიტომ, ძალიან დიდი. მადლობა თქვენ და მადლობა იმისაც, რომ მასპინძლობისთვისაც ამ ხელაგზა გამოიარეთ, ჩამოხვედით ხენზე. ჯირიც რა დავარქვა, მგონი ხომ აღარი იქნება, მაგრამ ხენზე ჯდომის გამოცლებისა, სადღაც 1 საათი კი აკეთეთ გამოგვივიდა და წვალებით. და ჯერ პირველ რიგში წარმატება 7-ში და ზოგადად წარმატება ძალიან გჯერა მეც და ჩემს გუნდსაც და ქვეყანასაც, რომ ძალიან დიდი მადლობა. ცნობები რაც არის, რაღაცები უკვე აისრულე და რაღაცებს აისრულე. და UFC-ში უნდა გნახოთ მეჭვრე და უნდა გნახოთ შენი დროშით გამარჯვებული. ბევრი დამწუხრებული სხვა ქვეყნის წარმომადგენელი. ჩემი ოცნება უკვე ოფიციალურად UFC-ში რომ იქნები, აი აწონების სასწორზე რომ დგებია წინა დღეს, აი იქიდან რომ გადმოვიხედავ და მოვედი. მე აკვარა, ეგ არის ჩემი ოცნება და მე როგორ ჩემ გასაკეთებას გავაკეთებ. მადლობა გიორგი თქვენა, თელს თქვენ გუნდს. აბა შენ.